Sarabes. Ah. Oh. Ett mest fra Magnolia. Et c'est Magnolia. Tia. Ah, ça c'est pas Magnolia, bien. David Roth. شنی باقی سرنا لیترم داوید بابی آنو بلیس بردو چپس ملاو راگ گونیا ایزا باب دار باشی چگره ای اگر را مخسنی قویل بیز مپد مپه مگنولیا شنی سرید گابرو بردا مخسنی قویل بیز مپد مپه مگنولیا გაგიჟდა ისე მოეწონე მე ვინ ვარ ახლა ამას წინაშე რომ მე შეზე რამე ისეთი თქვა აგე ნიკა გვარამია რომელიც საერთოდ პირველი აჭერს ხოლმე ხელს რაც რამე ამოდოს არ დააჭირა ხელი და მე ვარ ამ შემთხვევაში ძალიან არაკომპეტენტური რომ შენ რაიმე გითხრა ერთადერთი მივესალმები შენს მეუღლეს რომელიც დარბაშია და აბძანი თუ შეიძლება სად არის შენი მეუღლე Tamar.